გამარჯობა, მეგობრებო, მე ვარ მარდეთ. ქვემოთ ჩემს არგზე და უკან ფონზე ხმაურია ძალიან დიდი ზგიერთი და ამის გამო თქვენი მაგ აწეული ამისვისაც ძალიან დიდი ზგიერთი და ვარ ჩემ უსაყვარლეს ხუთში რომელსაც უკვე სახლში ვიყენებ და სახლში ვიცვამ და ამისვისაც ძალიან დიდი ბოდიში. მოკლედ, დღეს რატო ვიღებ ახალ უცბად გადავწყვიტე ამ ვიდეოს გადაღება, იმიტომ რომ ოთახს ცვლი, ანუ ცვლი რა, ოთახს არანაირ საფერს არ უცვლით კედლებს. ოთახს თვითონ არაფერს არ უცვლით, ცვლით უბრალოდ ლოგინი უკვე გამოცვალეთ, მაგრამ რაღაცა მისალაგებელია. ასევე შემოგვაქ ახალი კარადა, იმიტომ რომ ნუ აქ ჯერ სანამ ეს გარდერობი გაკეთდება, მანამ რაღაცა სხვა მინდა ჩავსვა, იმიტომ რომ ну, ჩემი ხუდები ცხოვრობენ მშობლების ოთახში არა და მინდა ჩემთან რო იყოს სილამაზისთვის. ხადა მოკლედ ზედმეც კამებს და რაღაცებს გადავიტან და აღარ იქნება ამდენი რაღაცა, იქნება ძალიან ლამაზი ადგილი და მინდა რომ თქვენც ჩემთან ერთად წამოხვიდეთ. ხო, ახლა უცბად გადავწყვიტე ამ ვიდეოს გადაღება, არ ვიცი რატო. რაღაც მომინდა და ეს არ შემჩნიოთ, იმ ну, როგორ არ უნდა შემჩნიოთ, იმიტომ რა ვიცი. ყველა შევხედოთ რეალობას თვალებში, 14 წელს ვარ და მეც მაქვს ესეთი რაღაცები სახეს. ხო, მოკლედ. ბოლო ვიდეოზე გავგიჟდი იმდენი, ანუ ისე მალე აგროვა ნახვების რაოდენობა და ლაიქების რაოდენობა. ღირსი ხართ უბრალოდ რომ დავდო ეს ვიდეო, რაც შეიძლება მალე, იმიტომ რომ გთხოვეთ აგეგროვებიათ 400 ლაიქი და 3 საათში თუ 4 საათში ააგროვეთ 400 ლაიქი და ეგ არის ჩემთვის უკვე ძალიან მაგარი მიღწევა, იმიტომ რომ ძალიან მაგრები მყავღარ და კიდე 6000 გამომწერი არხზე ეგ გადააოთ ხახნა ძალიან ბევრია. ხანდა მინდა გითხრათ რომ არ შეწყვიტოთ ეს ზრდა, გამოიწეროთ ეს არხი, იმიტომ რომ ხედავ რომ სტატისტიკის მიხედვით კიდე 70%-ს არა აქვს ეს არხი გამოწერილი არა და 70%-მა რომ გამოიწეროს, მაშინ იქნებით ძალიან დიდი ოჯახი. ასე რომ ნახეთ აღწერაში, დაბლა ჩაიხედეთ, ანუ ეს ვიდეო არ გამორთოთ, უბრალოდ ჩახურეთ და ნახეთ თუ ღილაკი არის წითელი. დააჭირეთ და გახადეთ აი ესეთ ნაცრისფერ როგორი მაისურის მაცვია. ხო, დავაგროვოთ ამჯერად 500 ლაიქი. ვიცი რომ ამას შეძლებთ, იმედი მაქვს რომ შეძლებთ და თუმეც აგროვებთ, ძალიან მაგარ ვიდეოებს გამოუშვებ, იმიტომ რომ რაღაც მუზა მომივიდა. ცოტათი გადავინაც ფედა კამერა გადავიტანე. ხო, როგორც ყოველთვის შემოყვითელი ზედა, რომელიც ძალიან მიყვარს. და ახლა უნდა ჩავალაგო ჩანთა იმის მიუხედავად რომ ახლა ჯერ სტუმრად მივდივართ და მე საყიდლად სტუმრად რო ვიქნები, გააკეთებ გაკვეთილებს. ზია ხასათი ბეჯიტი გოგოვარ სტუმრადაც ვაკეთებ გაკვეთილებს. მოკლედ მივდივარ. რატომღაც აღჩანა კი ვიცი. ძალიან მიხარია. ანუ რა იცით, просто უხერხულია ქუჩაში სიგარული და ესე კამერის დაჭერა, ამიტომ მიწევს ცოტა ქვემო დაჭერა კამერის, იმიტომ რომ ყველა მიყურებს. და ამიტომ ვიზუალურად სუკანი ვჩანვა. ესეც არ ვარ სუსტი, მაგრამ ისე უფრო სუკანი ვჩანვა. ტიპა ქვემოდან გადაღებული კადრი საუკეთესო არაა თქვენ ხვდებით. და თქვენთვის просто ახალ მსხვენია სასტიკად ასე სიგარული კამერით. იე, გადაცდა ქვეყანა. ხესკი. ვაკმინდა ყველაფერი, მაგრამ განსაკუთრებით არის Adventure Time-დან უპირკა და ბიმო. ხედავთ. ხოდა მეც ხედავთ. ხოდა მოკლედ ძალიან მინდა მაგათი აღება, მაგრამ მეტი არა. დარწმუნებული არა iPhone 7-ისთვის. მოკლედ წინა კადრებიდან მივხვდით, რომ არა მარტო იუსკიში ვიყავი, არამედ მინისოში ჩევედი და სამწუხაროდ ვერაფერი ვერ ნახე, იმიტომ რომ იუსკი დაკეტილი დაგხვდა. ხმას არ მეკ ცოტყურადღება გავცივდი და დღესაც გავაგრძელებთ ჩემი ვეშონკის ჩამოსაკიდების მოძებნას, იმიტომ რომ დასაცმელი და დავკიდე მას. ხახნა მოკლედ გადავინაცვლოთ სხვა ლოკაციაზე. მიყიდეთ უკვე ეს რაღაც საკიდი და ყიდეთ ასევე შარლემის საკიდი, რატო არ ჩაგვიდეს პარკში ვერ ხვდები, მაგრამ ესეც საჭიროა, როგორც ხვდები. ახლა წავალთ მინისოში, რომ ვიყიდოთ ჩემთვის ნატურა, იმიტომ რომ ღამით საერთოდ არ მაქვს ნატურა. გაკვეთილებს რომ ამზადებ და კაქტუსების ყიდვა მინდა კიდე, იმიტომ რომ იცით რომ მეყვარს ძალიან კაქტუსები, შეიძლება არ იცით, მაგრამ ახლა გაცხადინებათ. ინგენ
მიმდინარეობს საწყობის პროცესი. დავატყვით ასე გამოიყურება დასრულებული და შევიტან ახლა ჩემო ოთახში. თავარია გადავადგილო ეს ნივთები და გადაგიღოთ ჩემი ნივთების დალაგების პროცესი აქ ლოგინზე, რაცა ეგ ყველაფერი უნდა დავკიდოთ ახლა ჩემს ახალ საკიცე. ნახეთ აგერ ჩემი ჰუდების კოლექცია. მე რა შემდეგ ვიდეოში სათითაოდ გაჩვენებთ ამას. თუ თქვენ უნდა თქვენ გინდათ ეგ, დაწერეთ კომენტარებში გინდათ თუ არა ასეთი ვიდეოს ნახვა. მე კი გემშვიდობები, თუ მოგეწონა და ლაიქეთ და კომენტარი გამოიწერეთ ჩემი არხი.